მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს მე და ლევანი დაგიბრუნდით Minecraft-ის ვიდეოთი. მოგესალმებით მეც, გაგრძელებთ ჰარდკორის გადაღებას. ეს არის მეორე ეპიზოდი. და როგორც ნახეთ, ის არმორები გვაქვს, ბევრი საჭმელი გვაქვს და დღეს უნდა წავიდეთ რამე კაი ადგილი უნდა ვიპოვოთ. ხო, სახლი არ ვაშენოთ მგონი. კარგი. მოდი ავიღოთ ხო ეს ეხა ეს ყველაფერი. ხო, ყველაფერს დავსვლით და დავიბრუნდებით, რომ წავიდეთ უკვე პრინციპში რა მალე. აი მეგობრებო, ყველაფერი ავიღეთ, რაც აღარაფერი აღარ დარჩა სახლში და უკვე მივდივართ, აქ ჩავყარეთ ხა რაც აქ გვჭირდებოდა და რაც გვჭირდებოდა ავიღეთ. ახლა წავედით, აბა, რაღაც კაი ადგილი უნდა ვნახოთ ახლა დღეს, სადაც დღესვე ავაშენებთ სახლს. კი. და ვფიქრობ, რომ კაი ვიდეო გამოვა, თან ავასწრაფებთ სახლის აჩქარების, სახლის აშენების პროცესს და მაგარი იქნება. მაგარი საინტერესო გამოვა. დაგიბრუნდით მეგობრებო, ეს გოჭუნიები მოკლედ, საჭმელი მე ტონა გვაქვს, რასაც ქვია. რაც როხების ფერმას მაინც გავაკეთებთ სახლთან. აი, მაინც ამ ბიომში გამოვიდით, აი იმაში რა ქვია. მუქეებში. ხო არ ჯობია დავიძინოთ? ეს კი უნდა უშუალოდ. ხო, რამე ადგილი ვნახოთ და. ეს დავიძინოთ, ეს ლოგონი და დაძე დაიძინე და ეგ არის. თან როგორც წინა ვიდეოში გითხარით, კაი გამოქვაბულების კოორდინატები გვაქვს და მერე წავალთ შემდეგ ეპიზოდში ალბათ. ეხა ეს ხო ეხა არის პირველი, ხო, ის არ ჩაითვალა წინა. ხო, ის არა, იმიტომ რომ არის პირველი. ხო, როგორც გითხარით, სამ დღეს ან თითო ოხ! ოხ! ოპა, ცუგა, ცუგა, მოიცა? მოდი გაქვს? კი. ოპა, მეგობრებო, ძაღლი მყავს. იქნებ შენ ორი ძვალი კიდე მაქვს და თუ გინდა იქნებ შეგხვდეს შენც. მარტო არ მოვაგდე აბა. შენც რო გყავდეს. ძაღლია აგერ. ახედა. დაჟე ეს ჩემი. აი ეს ხო. მოდი, ეს მოდი. არა, ნახე რა ამას ცხენებია. აუ, ამ ცხენებს კი წაიყვან და კაცმა, რითი წავიყვანოთ? აუ, თოკებიც არ გვაქვს. და წავედით მერე. მოკლად, მაგრამ ცოდვები არიან. აი, ძალები არის. ბრტყელი ადგილი მინდა, ბრტყელი, აი იქ სახლი რა ვაშენებ. ხო, აი ხეები არ არის და იქნება აი თან თან დიდი ადგილი მინდა, იმიტომ რომ ეს რა ქვია, რაღაც ეს მოვიფიქრე რა, სახლის გარშემო გავაკეთოთ, რაღაცა შემოსაზღვრელი ადგილი, რომ ვერ შემოდეს ვერც ერთი მობი ვაფშე და რაღაცა. ხო, აი ის გავაკეთოთ, რა ქვია, გალავანი დიდი. აი დავასხათ რაღაც, რა ვიცი. ხო. ნორმა, რა ვიცი, რა გავაკეთოთ. ის გავაკეთოთ, ვაფშე ქვის გალავანი რო არის, ხო იცი? ხო, ხო. ვოლი რო არის, მაგებით დავაშენოთ დიდი და ვაფშე ვეღარ ვერ შემოვა. და თორჩები დავდოთ შინით. არ დასპაუნდება არც არაფერი. კარგი ბატონო, წავედით, წავედით. მე უფრო ბევრისგან მოვწერე, რა ქვია. მიმები და ჩავსვავ. სიცილები და რაღაცეები. ის კიდე კონფიდენსი და კიდე რაღაცეები, კაი. აი ესე მოკლედ, ესე რას გვარა. ოპა, მან დამიგდო. ოპა, ოპა. წავედით, წავედით, წავედით. მეგობრებო, აი დაგიბრუნდით, ეხა დავდივართ. როგორც კი ეხა სახლს ალბათ დიდ სახლს ავაშენებთ, რადგან ანუ დაგვჭირდება და თან ვაპირებთ გალავნის აშენებას, რომ მობებმა რო არ შეგვაწუხონ, თან თორჩებს დავდრომთ და მაგარი გამოვა. თან რო დავხურავთ თამაშს, თუ დავხურავთ, მოკლედ გავაგრძელებთ შეიძლება სავით რა, ანუ რაღაცა იმ რაღაცეები, რომ ბოლომდე გავძლიერდეთ. და ან ის ყველაფერი ისე რაც არ გაგვიკეთებია, ვაფშე ბეიქონიც ხო არ გავაკეთოთ ან რაღაცა, მაგარი ხო, კი, კი, ოპა, ტაიგაში მოვედით. ის ჯობია, რა ქვია. ოპა, სოფელი. ოპა, ძალიან კაი. ო, მეგობრებო, აი როგორც იქნა სოფელი ვიპოვეთ. ესა წინა დროს რომ სოფელი არ ვიპოვე მეთქი ჩვენ. არა, არა, წინაზე არა. Nice. ოპა, ემერალდები, ნელა. მოდი კარტოგრაფი თეიბლი ავიღოთ, რატომაც არა, ზემოთ რა ხდება? ჩესტი, პეიპერები. პოტეითო. პოტატო. ეს ავიღოთ. ეს ნამცხვარიც ავიღოთ. აი, კალუთი არის, მაგრამ მან გამოსცემ რომ უნდა არის. აბა, რას გვაძლევს? ხო. 7 ემერალდი გვაქვს. რამდენიმე იმის გაკეთება შემიძლია ემერალდის, ქოულებით არის, მაგრამ ქოულების დახარჯვა არ მინდა დიდად. ქოულები ემერალდები ბევრი არ გვჭირდება აქ. რა ეგ გადავა. ბრიდსტოუნები ავიღე. სამი დაიმონდი დევს ჩესტში. ვა! ოპა! სამი დაიმონდი. ძალიან კარგი. რა იყო სამი დაიმონდი? პურები, აგერ რკინებიც არის. ოპა, მეგობრებო, ეს არის რაც ქვია ჰაილაითი დღევანდელი ვიდეოს. ჯექპოტ. Oh my god! ღამე ხარ ნერვი არ მაქვს რაღაც. კაი, ხო, აი კიდე პურები ვნახოთ. მეგობრებო, მოკლედ ძალიან მაგარი სოფელი გამოვიდა. სამი დაიმონდი. სმოკერები ეგეთი რაღაცები წამოვიღოთ. კი, წამოვიღოთ. ზოგადად ნახე რა ხელა სოფელია შეხეთი. აი ჩესტებს ყველაფერს ვიღებ, სადაც შემხვდა ვაფშე. ხუთი ჩესტი მაქვს. აქ რა ხდება? აა ამაში ვიყავი, ვიცი მაგარ, აქ ვიპოვე სამი დაიმონდი. აბა იქ ეს წავიდეთ. აქ ვიყავი ხო? კი, კი. აქ კემპფაიერს ვიპოვეთ. აუ არა ეს ეტყობა ჩარქოვას აგდებს. ოპა, აქ ეხა ჰეიბეილები რო იყოს, კაი იმებს გავაკეთებდით. ოპა, კიდე პურები, მეგობრებო, კარტოფილები ავიღოთ, დავთესოთ სახლში. ქინები, მოდი მოვტეხოთ. არა, ერთი აქ რა ხდება, არაფერი. ფამპკინები კაი ბლომად მაქვს. ისე კოორდინატები ხო არ ჩავიწერე და ხო არ მოვიტაცოთ სოფლელები მერე, მაგარი იქნება. შეიძლება ეგეც. აქ კაი ფერმა არის სოფლელებს. ის დავკრაფტოთ ლექთები და იქნებ მენდინგი დავაგდებინოთ ამათ, მაგარი იქნება. აუ რა მოცია, მოიცადი პროსტო ნახე შენ. გამეტენა უკვე ყველაფერი მჭირდება. ხო, მე ძლივს ვარჩევ რა გადავაგდო. აა, გრიდსტოუნი, სამი გრიდსტოუნი მაქვს უკვე. ეს რა სახლია? აქ იყავი ალბათ და აქეთ ხო არის რა ხდება? ო, რვა ჩესტი მაქვს. აბა აქეთ რა ხდება? აუ, ფოთი თუ არის, იმენა ულევი ამ სოფელზე, არა არ თავდება, არ თავდება. ყველა, აუ, ვილიჯერები მენა უმუშევარი დავტოვე, ყველაფერი მოუტეხე რაც იყო. აღარაფერი აღარ დარჩა. აბა, აბა. ოპა, ყავის ნასაცმელი არაფრად არ მინდა, მარტო ჩესტს ავიღებ. ნამდვილად, ლოგინები არ გვჭირდება ეხა. და არ გვაქვს ადგილი ლოგინებისთვის. ამიტომ ჯობია რომ მგონი გავაგრძელოთ, ხო გზა? ხო, წავიდეთ. კოორდინატებს შევინახავ. 701 64 ნუ 780. ოუპის სოფელი. ეს ხეები შეიძლება დავრგულთ ეს გველზე და იზრდება. ხო. მაქვს ისე ბიჭი. თუ არ დავტოვე. მე მაქვს რამდენი? 17, აუ 17 არ მქონია. ოპა, იმენა. რაცა, ამებს მოვუტეხავ რომ დავრგო მერე. გვექნება ესეთი საჭმელიც. აი მეგობრებო, მგონი ლევანი მიპოვა ადგილი და ეხა კაი ადგილია, თან ცხენებიც ბევრია და და ეხა მეტყვის, აი კოორდინატები მომწერე და წამოვა. დავწერ. ხო, რაღაც ძალიან შორს წავედი მე და. ისევ ამ მინუს 3, აუ, აუ, აუ. მე მინუსი არ რაღაც პლუსი, მოიცოდი. მეთქი პლუსი. ანუ, ოხ, ერთ წამს. არ ვარ ძალიან შორს. თავი არ დაგვიწევს. კაია. არ ვყოფილვარ ძალიან შორს. მე მეგობრებო, მოვედით, მოვედი, უბრალოდ აი აქ კაი ადგილი იპოვე ლევანი ძალიან და აი აქ ავაშენებთ ალბათ სახლს. ან აქეთ, აი ამ ტერიტორიაზე. ან აქ შეიძლება, ამას ავარჩევთ ახლა. კარგი, მე მგონი აქ ერთი ადგილი დავიტოვოთ რა ფერმა ან XP ფერმა ან რაღაც ეგეთისთვის. ხო. ერთ-ერთი. კარგი, მოდი sugar-cane-ებს დავთესავ მაინც, ხო აქ ვსახლდებით და. დავთესოთ. ეგ არის, საკმარისია. სამი ცალი დავიტოვოთ. სამას არა შევთავაზეთ, აი დროებით შელტერი, აი სამი ხი. ხო, აი აქ შევიდეთ. შევთხარგს. მე არ მაქვს ბარი. არც. ხარ არ მაქვს. მაშინ მოდი ქვებს გვერდები ვიწვი. გვაქვს. არ გავაშენებ წამს. ეხლა ვიდეოში სამი დღეს გავდა რა, და მე უკვე ვიცი რომ მართლა სამს გავაკეთებ. აქ დავიწყებ რო უფრო ხანი გინდათ, უფრო ხანს გავაკეთებთ. აი მეგობრებო, ცოტა გამოვთხარით და აქ დავდგამთ ხა დროებით რაღაცეებს და ავაშენებთ სახლს. ესე რაღაცეები აქვს. ო, რამდენი crafting table მე. მოდი ხა აქ გამოვწვათ საჭმელი. რაღაც ვიღაცეები გამოვწვათ. რაღაც გვაქვს. მიდი შენ შადე რას გაქვს გამოსაწველი ისეთი. ენჩანტებისთვის, აქ დაიმონდები აქ ჩავდოთ, ვაშლები, შუგარქეინები, გრინსტოუნი, კარტოგრაფი თეიბლი, კარი. ოთხი კარი. პოტეითოები. აი შეგვიძლია დავიზინოთ. მოდით უგო. ეჭამე. ხე მე მაქვს, მოდი გაჩვენო. როგორი ხენით გავაკეთოთ, ჩვეულებრივი თუ შავი, ის მუქი? მუქი თუ გავაკეთებთ, მოძებნა მოგვიწევს იმ ხეების. ხო, ცოტა იქით არის ნახე, იქით მხარეს. აი, აბა წავალ უცებ იქნებ ვიპოვო სამი ნაჯახი. აი, სულ წინ იარე და ვიპოვე. აი, ეს სამი ნაჯახი მაქვს და. აი ვიპოვე. ო, ხო, ხა ეს მეგვარება და ამით მერე დავკრაფტოთ კი არა და ამით მერე ავაშენოთ სახლი. 2000 years later. აი მეგობრებო, მოვედი, ტონა ხე მოვტეხე და ეხლა აი ეხლა გადავწყვიტეთ რომ ეს ადგილი არ გვინდა, აქ ფერმას გავაკეთებთ. აქ ფერმას ავაშენებთ. ხო, და ეხლა აქეთ ჯობია რომ ავაშენოთ, პროსტა გასუფთავება მოგვიწევს მიწების. ამას დავუყოთ. კი. ან ამას ამოჭრით და სახლის შენებას რო დავიწყებთ, მაგამდე დაგიბრუნდებით და ეგ უკვე ასწრაფებული იქნება. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით აქ გავასუფთავეთ მიწა, აი რა მხელა ადგილი გვაქვს სახლის საშენებად. ეხლა აქ გადავწყვიტეთ რომ ავაშენოთ, ანუ სახლს ავაშენებთ და პლუს კიდე აქ დავატევთ მოსავალს და იქეთ გავაკეთებთ ცხოველების ფერმას, აი იქეთ პატარა ადგილი რო არის. აი აქ არის, ნუ პატარა რა, ეს კაი დიდი არის, ესეც კაი სუფთა ადგილი აქვს და აქ გავაკეთებთ ცხოველების ფერმას რა მოკლედ. კაი. აჰა. კაი, 1 2 1 2 3-ის და კი პლანკი გვინდა, ანუ 4. აი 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 ხეები აქით არის თუ არის? ოპა. წავიდა. აი ეს არის ხეს. ვერ ავთილებ რაღაც. ასე? ხო, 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 აი გამოცემა. აა, ხო, აი, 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 ცოტა, აი, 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 აუ, მე დავაცილო. მაგაში ყავს. აუ, ამას აი, ეს, აი, აი დაგიბრუნდით. როგორც ხედავთ, აი ამდენის აშენება მოვასწარით. აი იატაკი სრულად დამთავრებულია, კედლები სრულად დამთავრებულია, უბრალოდ დაგვრჩა სახურავი და სახურავის აშენება ცოტა წვალება მოგვიწევს მაგაზე, ამიტომ მაგას შემდეგ ეპიზოდში დავამთავრებთ. ნუ შემდეგ ან შემდეგი ეპიზოდი, ან შემდეგი ეპიზოდისთვის დავამთავრებთ შეიძლება ეგეც. კი, კი. საკმაოდ კარგი ეპიზოდი გამოვიდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ზარის ღილაკიც გააქტიურეთ. აბა ნახვამდის. კარგად.